თბილისის საქალაქო სასამართლომ 6 პირი, რომლებმაც კოალიცია ქართული ოცნების ანგარიშზე შემოწირულობა განახორციელეს, გადარიცხული თანხის 5-მაგი ოდენობით დააჯარიმა. როგორც თავისუფალი დემოკრატების წევრმა რომან კუსიანმა განაცხადა, სასამართლომ ის 150,000 ლარი დააჯარიმა. ასევე 5-მაგი ოდენობით ჯარიმა შეეფარდა ეროვნული ფორუმის წევრ თეიმურას ხარაიშვილს. რომან კუსიანი ჯარიმას უკანონოს უწოდებს და აცხადებს, რომ მას კანონის მიხედვით პარტიისთვის კიდევ 30,000 ლარის გადარიცხვის უფლება აქვს. სასამართლომ 6 პირს ქონება დაუყადაღა. ნათია მოგელაძემ დამიხადაღა. მოცემულ შემთხვევაში სრულად იქნა დაკმაყოფილებული აუდიტის დეპარტამენტის შუამდგომლობა და ჩემი მარწმუნებელი ისევე როგორც სხვა პირები ცნობილი იქნა სამართალდამღვრევად და მას ანუ ჯარიმის სახით დაეკისრა 5-მაგი ოდენობით იმ შემოწირულობისა რაც მას მიერ იქნა შეწირული. იმ 6 ოჯახის მიმართ რომელთაც სასამართლო გადაწყვეტილებამდე უკვე დაყადაღებული ქონათ ნათია მოგელაძის მხრიდან ყველა ქონება, მათ შორის საცხოვრებელი ბინები და შეიძლება ითქვას, რომ ამ გადაწყვეტილებით 6 ოჯახი პრაქტიკულად ერთი კვირის თავზე შესაძლებელია რომ დარჩეს უბინაოდ.